Minasan konbanwa, watashi wa Chris desu. Welcome to my channel. For today's reaction video, I am watching Miss Terry's channel. I gave my family Japanese souvenirs. では早速始めましょう。 짜잔. 귀여워. აიმე რა კაია. Sweet sisters. ვაიმე ძალიან საყვარელია მადლობა. ნეტასაც იგივენაირები აქვთ და შეგიძლიათ ერთნაირად ჩაიცვათ. თვალი ვერ ავარიდე ძალიან მინდოდა პაციენტს სასაცილო დასკები. აუ იმედი და ეს იყო. საროჩკა არის? ესეც გალამაზია. ო父さんは着替えました。ძალიან გიხდება ეგ ზედა ნახე. こんにちは皆さん、テリチャンネルのテリです。ナノです。デダです。いつも動画を見てくれてありがとう。ついにまだテリチャンネルの家族は揃ったですね。まだみんなではないですけど、あと少しではタメラとも会います。აბა, როგორ გრძნობთ თავს რო ჩამოვედით? მე ძალიან ბედნიერი ვარ, ახმაურდა სახლი. こちらは誰ですか？ひなた。ძალიან選手です。 ძალიან ახმაურდა სახლი. მიხარია ყოველდილით გაღვიძება, რაც თქვენ ჩამოხვედით და მინდა რომ სულ ერთად ვიყოთ. იმიტომ რომ ჰინატასაც სულ ჩემთან ერთად ძინავს და ვერ ძლევს ჩემს გარეშე. 本当にひなたはデイダが恋しかったよ。და YouTube-ით ძალიან მომენატრა. ჰინატას ფეხის ნაბიჯების თქმა სულ მესმოდა ხოლმე ყველგან. ყველა კუთხეში ჩემი პატარა. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა მარტო მიწევს ხოლმე ყველაზე ხშირად ყოფნა და ჩემთვის რამდენად მნიშვნელოვანია თქვენ რო ხართ. ერთად რო ვართ ყველა და ძალიან ძალიან გახარებული ვარ, რა თქმა უნდა. ママもナノも少し風邪ひいているので皆さん、ママの声はちょっとそれで変わっています。じゃあ今からお土産タイムです。რა თქმა უნდა, იაპონიდან საჩუქრები ჩამოვიტანე და მოგცემთ ახლა იმათ. ოღონდ ცოტა-ცოტა საჩუქრებია. წავიდეთ იქით მხარეს. まずはナノのプレゼントで始まります。今回は小さいプレゼントなんですけど、1個のプレゼントなんですけど、結構喜ぶと思います。あと、前はビデオでも言ったと思いますが、ナノは私たちが日本に行ってる間に誕生日があったので、このプレゼントは日本からのお土産でも、そして誕生日のプレゼントでもあります。信じて。じゃーん。 귀여워. რა? ვერ არსებობს. შენ რო იყენებ ისას და რო გაგიფუჭდა. ის არის. めポジティビティで。こんな感じで、そして今からナノこれを開けますね。 თან ჩემი საათი გაფუჭდა. ორი წელი რომ მოუხსნელად მეკეთა. ოსაკას ის იყო, აფორსთორი იყო და იქ ვიყიდეთ. შენ რო იქ მოდიოდი დოტონბორთან ახლოს. ხო. ხო, არა, ხო. რომელი შედევს? ეს არის და ამას უნდა მოაღო. და ის. ხო. არა მაგარია. ხო. あは。こんな感じでウォッチのところですね。そしてこちらには、まあ、これの外側につけるものだよね。はい、ასე. ესეც ასე და შეგიძლია მერე იმას აქ დააყენო ჯერ შიგნით არ აყვავს არაფერი შეყვანილი. ეს პირიქით უნდა გიკეთოს. ასეこんな感じです。 ო რა ლამაზი ჩაირთო. და დღევანდელ სტილზე გიხდება შავები რაღაც. ძალიან დიდი მადლობა. მართლა ძალიან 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 დიდი მადლობა. ცხელია, ახლა რო ტელეფონის იმას იყენებ, iPhone-ს, ეს უფრო ადვილი დასაერთებელია, მეტი Android-ები. iPhone-თან კი, რა თქმა უნდა. მოდი ახლა მაშინ ეს იყო მოკლედ ჩემი საჩუქარი პატარა. რა პატარა გოდის, რა პატარა. So sweet. შენ მოკლედ რადგანაც უკვე იაპონიაში იყავი და იყიდე ყველაფერი რაც გინდოდა, შენც ერთი პატარა რაღაც ჩამოვიტანე, რაც ვფიქრობ, რომ გაგიხარდება. ეს არის ნახე ჟაკეტი ჩამოვიტანე. ვაიმე, რა ჩაყვანილი ფერია. აბა გაშავა როგორია? ზედაზე მოიცვავ ხოლმე უმკლავ. ვაიმე, რა კარგია, მადლობა დე. აი ასე. ვაიმე, რა კარგია დე. ძილია, ვაიმე, ძალიან საყვარელია, მადლობა დე. ეს ვიყიდე არიმაჩო ქვია ქალაქს და ჰინატასთან ერთად ვიყავით ონსენზე წასულები და იქ ვიყიდე. მადლობა დე. მართლა კარგი რაღაცა არის, ძალიან მომეწონა, მადლობა დიდი. ძალიან პატარ-პატარა ჩამოგიტანე, ეს არის ტუჩსაცხიანი და ეს ყიდების წასაცმელი გელი არის. ძალიან ლამაზი არის. აი სად მაჩვენებ თუ რად მაჩვენებ? ესეც საყვარელია. მერე წაისვი. სხვათა შორის ადვილად ძვრება ეს მანიკურები კიდე. სტიკერივით აგვძვრება მერე. მამა ვა新しいリプスティックを試しています。შენ ხო ეგეთი ფერი მოგეწონა მე რომ მქონდა და ის წამოვიღე იქიდან. კი. こんな感じでリプスティックもつけています。これはママとマナノのプレゼントでした。ありがとう。今日はナノの友達ニニ、ニニの子供アンナ、そしてアンナのお父さんギオルギが来ています。みんな仲良く遊んでいますね。ナノの友達のニニの子供とひなたはめちゃくちゃいい友達になってるので、私は日本にいる間、アンナのためにもお土産を買って帰りました。こちらはひなたのドレスとシャツですよ。そしてこんな感じで同じようにアンナのための同じドレス、そして同じシャツです。ただちょっと違う色ですね。ひなたდა ანას ვიყიდი ერთმანი კაბა და ზედა და შეუძლიათ ჩაიცვან ხოლმე ერთმანეთს. საყვარლები ჩემი. ელზას და ანას ზედა არის ასეთი. ანა, შეხედე! ნახედე! და ნახე ეს კაბა. აი ესეთი კაბა. ჰინატასაც იგივენაირები აქვთ და შეგიძლიათ ერთნაირად ჩაიცვათ. გამოიცვი და რომელი გინდა? ესეთიც აქვს. ელზა გინდა? კაი, მოდი ჩაიცვი. მოდი ჰინატა. ひなたとアナが同じシャツ着てます。 ჰინატა, ანა გიყვარს? ანა, ჰინატა გიყვარს? არა, არა, არა. Cute. こんな感じでドレスにも着替えました。そしてアンナはこのエルザとアンナの服がめっちゃ好きになって、この服で寝たいって言ってた。 Oh. ნოა. ნახე ნოა, ეს არის ამპამანის კუპალნიკები. ზღვაზე რო წახვალ, ეს ჩაიცვი და ამით იცურავ, ნახე? ამპამანისებია. ჰინატასაც აქვს ზუსტად ასეთი და ერთნაირები ჩაიცვით ხოლმე. მოიცადე კიდე ნახე. ნახე, ჰინატასაც აქვს ესეთები და ნახე, ეს ჩამოგიტანე შენ. მოიცა ჰინატა შენც მოგცემ ახლა. დეიდა, მადლობა. აკოცე. აი ჰინატა, მოდი შენც მოგცემ. მე რო ხინკალი სულ მზად მადნა ვაკეთებ. მოიცა, აი ესენიე, დაიჭირე ეს ჰინატა. აი იგივეები გაქვს. დეიდა, არა, მან დაჩაგრო. გამოვა. ვაიმე. ジョージアに来てからもう4日間ぐらい経ちました。そして今日はタメラがお家に来ます。ノアはここで一人で泊まっていたので、タメラはノアの迎えに来ました。でも今夜遅いので、11時ぐらいなので、2日間ぐらいここで泊まりますね、タメラは。ノアとひなたはここでタメラを待っています。 So cute. ნოა, ვის ელოდები ბებო? ჩამოხდე? გაგიხარდა ჰინატა? როგორ ახარ? იყოს ნეკა, მაგას მე ვხედავ, იყოს. Another აბა, sister. მუცელი გვანახე შენ. Oh. კა რამხელა მუცელი გაქვს უკვე ისე. რამდენი თვის ხარ ახლა ზუსტად? ოჩა შენ. მოდი. こうやってみんな揃ったんです。あとちょっとで私のお父さんも来るはずですけどな。もし仕事は早く終わったら。いつものようにタメラは小さいプレゼントで帰ってきました。ვაიმე თქვენნაირი ცხოველები დეიდა. ვაიმე დედა. დეიდა მომენატრე. მოიცა ისე ეს კადრი იმასთან დააკავშირე, ნოაზე რო ვიყავ მორსულად, ესე ვდგავართ იქაც და ესე ვიფერები იქ. ოი მართლა? 妊娠中です。すごいでかいなお腹ですね。 ჯერ დავიწყოთ შენი კანის მოვლით. ორსულობის დროს კანის მოვლა ერთ-ერთი მნიშვნელოვანია.長い。 ნაგა. ეს კრემი შენ საჩუქრად. არ ვიცი რა. მერე, მოკლედ, ბევრი ვიფიქრე შენ საჩუქრებზე, რადგანაც შენ ხარ ორსულად და მინდა შენი ორსულობა უფრო კომფორტული გავხადო. იაპონია საკმაოდ ცნობილია, ძალიან კომფორტული ორსულების ტანსაცმლით. ნიკა, აი ეს ზედა. მაგრამ რა საყვარელი? შეგიძლია ჩაიცვრე, თხელია საზაფხულო არის. რა შეიძლება ჩავიცვა? ვერ ღვიღებს. ასე. აჰა, აი ასე. ვაიმე რა ლამაზია. გიხდება და აი ძალიან. ზედის შესაფერისად წამოვიღე შორტები და აი რბილი კომფორტული შორტები და შეგეძლია ეს ზაფხულშიც ჩაიცვა ხოლმე ჩვეულებრივად. ცვლის ადგილები რბილებია, ხო. კიდე შენ რომ მთხოვე პოლაროიდისთვის წამოგიღე ფირები, შენ ხო გაქვს და შეგიძლია სურათები გადაიღო. კეთი მეც გადამიღეთ. შემდეგი საჩუქრები, სხვა პატარ-პატარები რაღაცები არის, მაგრამ ამას აქ აღარ ვაჩვენებ და დანარჩენი წამოვიღე ბაიას. ეს საჩუქრები ტერის განექნება. ამაზე თვალი ვერ ავარიდე, ძალიან მინდოდა How cute this one. ვაიმე დედა, ეს იყო. სოსკა, ბოდეები, ვაი, რას კი გამილარდა. ამაში არა. გუდი, ყველაფერი წამოვიღე, რაც დაგჭირდება, რო გაჩნდება. ხელთათუნებიც წამოვიღე, ასეთი ნახე. So cute. ონიგირებია ხატიაზე. აუ ძალიან დიდი მადლობა დაი. ესენი იყო შენი საჩუქრები. იმედი მაქვს მალე გავჩუქებ იაპონიაში წასვლასაც. წინაზე თითქმის გამომივიდა. წასვლამდე 4 საათით ადრე ჩამოფარცხა გეგმები. მოდიდე, მოდიდე, აა. აბა, ჰინატა გრძნობ ბავშვი რო გიყავს აქ? და ხო და მოგცემს, კაი? კარგად კუნთები რო გამოუჩნდეს მეთქი ის მკლავიანი მივარჯიშებ და დამეგრობა კუნთები დიდი მადლობა. His favorite color, maybe? ユニクロでコラボレーションしてたので、ハンターのシャツ。 შეგვიძლია ამოვჭრათ და ნანო ჩავსვათ. აჰა, ის შენ და დიდი მადლობა. 皆さん、子供たちもいて、めちゃぐちゃぐちゃになってるんですけど、本当にすみません。あと少しプレゼントあります。 ეს არის თქვენთვის ნოას რო უყვარს ძალიან ბრინჯზე მოსაყრელები, ეს ფურიკაკეები წამოვუღე და ეს წამოგიღე. იაპონიაში ვიყავი ძალიან ერთ-ერთ დიდ ცნობილ ტაძარში და იქ არის ყველაზე ძლიერი იაპონური ღმერთი. და იქ ტაძრიდან წამოვიღე, მაშინაც რო წამოგიღე ის ისა ნოას რომ მეკიდე. ხო. მადლობა და. დიდი მადლობა. Oh, chopsticks. მოდი მოდი ნატო. როგორ? ბაბუები. რა, უკვე ყველა შვილები. დედი. ძმაკაცი რო ხარ, ძმაკაცი. მოიცა? გაქვს რა შენ უკვე გადახვედი სიცხის. და იაპონიიდან ჩამოგიტანე. ნახე, ეს საროჩკა არის. აი. Wow. იაპონური საროჩკა. აი ჩემი მაკა. და ესეც ჩამოგიტანე. შენ რო გინდოდა ძალიან ისა, ჩხირები რო გინდოდა. მამა. მა ვამით როგორ შევჯამო. ეს რო გვარი ახლა საქმე. იხმარე კაცო, მაგისთვის ჩამოგიტანე. მეც მასე მაქვს, მე რაც მაჩუქე, ეს ისე ყუთით მიდევს უყურებ. ეს უბრალო ისინი არა, ასეთი ისეთი ევროპიდან მომქონდა თანა და მომპარეს. აა. ქონდა განჯი. Ah, different size. Ah, I mean, one is shorter, one is longer. მადლობა ჰინატა, მიყვარხარ ძალიან, მადლობა. So cute, Hinata-chan. ვაი, რა საყვარელია. გეიდა? ეს ხის ქოშებია ხო? ხო. და მე ჰინატური. Oh, ვაიმე დედა. რა ლამაზი ხარ გოგო. ეს ვინ არის? პრინცესა? ეწოდება. ეს არის კიმონო. კიმონო, კიმონო შენ ხო? ვაიმე რა შევჯამო. ამა ზენა ხარ ბაბუა? მე მოკლედ ესა? ჩემი როგორ არის? რა ლამაზია. არ არის გვიგვინი რო პატარა ადგა ის ახლა შევახსნი. აბა, დიდი ალი? აი აქ როგორ ინაზება? ბებო და დედი და ჰინა პრინცესა და იოტა. აა ჰინა პრინცესა. პრინცესა პრინცესა. 冷蔵庫にハンバーグの準備をしていたので、今少しお父さんのために作りました。お父さんは着替えました。ძალიან გიხდება ეგ ზედა, ნახე როგორ იმას გავს. რას ამბობენ იაპონელები? იაპონურად ვერ ვიტყვი რას ამბობენ, მაგრამ მე იტადაკიმას. ხო. აბა როგორი არის? Oh, and he knows how to use it. ჰამბაგუს ჭამს ბაბუა. შენ არ გინდა ჰამბაგუ? ე? არის კიდე გაკეთებული. ესეც რო ჩაეზიარა. არ დაგაცადეს ბოლომდე ჭამა, მაგრამ როგორ მოგეწონა? შენ ხო არ გაჭამო? არა, არა. ძალიან გემრიელია. არა. ხო გეწონა, ხო გემრიელია? გემოებში ცოტა სიტკბო წაყრავს. კი. ის ნახე თავისთვის რო ჭამს იქ ცალკე. მე წამო მოგი. მოიცე და ჩემ. ეხლა კიდე გაყინული იყო და სწრაფ-სწრაფად გავაკეთე, თორე უფრო კარგს ვაკეთებ ხოლმე. ძალიან გემრიელია. ძალიან გემრიელია, რომ რატომ მგონია რომ ერთი წიწაკა მოუხდებოდა. ხო, თქვენ ცხარეები გიყვართ.こんな感じでテリーチャンネルのファミリーの全人です。ここでみんなにお土産をあげて本当に嬉しかったです。では、ということで今日のビデオはここまでです。最後まで見てくれてありがとう。次のビデオでお会いしましょう。またね ー。 Thank you so much for the video, Miss Terry. I'm a subscriber of your channel. Nice family, beautiful culture. You know, we also have this kind of culture, gift-giving culture in the Philippines. Like someone from the abroad, if they're coming back to the Philippines, you have to bring some gifts to your family. Souvenirs like this, it's either a t-shirt, a coffee, candies, chocolates. Some are even buying shoes or gadgets. So I think when it comes to gift-giving culture, it's the same in the Philippines. Not just for families, but also for friends. But in the family, we do not beso or kiss or hug one another. I just hug my mom, but not my siblings, not my cousins, not my aunts. I don't know, maybe it's just awkward for us to hug or kiss one another. But family of Miss Terry, they beso and they hug one another. That's really nice. That's very sweet of them. Japanese culture, I think you also give gifts to your loved ones, right? It's very common sign of thoughtfulness. Well, very nice family. I love it. Hinata-chan, as always, is so cute and adorable. Very smart kid. Well, anyway, again, Miss Terry, thank you so much for the video. I'm a subscriber of your channel. And to all my viewers, ご視聴ありがとうございました。また次回お会いしましょう。おやすみなさい。